მელი ქართული გამოცემით დაინტერესდა მსოფლიოს ერთ-ერთი უძველესი სამეფო საზოგადოება და რატომ შეარქვეს ქართულ ალფაბეტს ცოცხალი ანტარი. ამას გიორგი კალანდიასგან შევიტყობთ, რომელიც ახლა ინგლისიდან გუერთდება. გიორგი, დილა მშვიდობის. როგორც ვიცით, 11 მაისს ლონდონში აზიის სამეფო საზოგადოებაში გამართა ქართული წიგნის პრეზენტაცია, რამ გამოიწვია სამეფო საზოგადოების ინტერესი ქართული გამოცემისადმი. პირველი შეკითხვა ეს იქნება. მოგესალმებით სალომე, მანიკა, ბახვა. დიახ, 11 მაისს ლონდონში ინგლისის სამეფო სააზიო საზოგადოებაში გამართა ქართული წიგნის პრეზენტაცია. თუ გავითვალისწინებთ ამ წიგნის მნიშვნელობას და ასევე გავითვალისწინებთ ამ სამეფო საზოგადოების როლსა და მნიშვნელობას მსოფლიო მეცნიერების განვითარებაში, კარგად მივხვდებით, რამდენად საყურადღებოა ეს მოვლენა. ძალიან მოკლედ გეტყვით, რას ნიშნავს სამეფო სააზიო საზოგადოება. ის არის 1823 წელს დაარსებული და მისი მფარველი და პატრონი გახლდათ თავად ინგლისის მეფე გიორგ მეოთხე. საზოგადოება 1823 წელს დაარსდა და მისი წევრები იყვნენ ისეთი გამოჩენილი მეცნიერები, როგორიც გახლავთ მაგალითად რიჩარდ ბერტონი, 1001 ღამის და კამასუტრას მთარგმნელი, ასევე სერ ორელ სტეინი, აბრეშუმის გზის მკვლევარი და ამ გზის ერთ-ერთი საუკეთესო არქეოლოგი, და ისეთი ცნობილი მწერალი და პოეტი, როგორიც გახლავთ რაბინდრანათ თაგორი. აქედან გამომდინარე, თავად ხვდებით, რას ნიშნავს ეს საზოგადოება და ამ საზოგადოების წინაშე ქართული წიგნის პრეზენტაცია. რაც შეეხება თავად წიგს, მე მის შესახებ გაკვრით ერთ-ერთ ჩემს გადაცემაში ვისაუბრე. ახლა კი ამ თემას ვეცდები, რაც შეიძლება ფართოდ გავშალო და კარგად გავაცნო მაყურებელს. ეს გახლავთ ცოცხალი ანბანი, პირობითი სახელწოდება. 2018 წელს ქართველმა პროფესორმა, ლუიზიანას უნივერსიტეტის მეცნიერმა ალექსანდრე მიქაბერიძემ ინდიანას უნივერსიტეტის ლილის ბიბლიოთეკაში აღმოაჩინა ქართული ხელნაწერი, რომელიც მანამდე დაკარგულად ითვლებოდა. ეს ხელნაწერი გახლავთ სულხან საბა ორბელიანის სიტყვის კონა. ხელნაწერი არის ძალიან საყურადღებო და ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა ტექსტისა, ეს არის გაფორმებული უნიკალური ქართული საზედაო ასოებით. ასეთი ანალოგი ქართულ კალიგრაფიულ ხელოვნებაში ჩვენ ფაქტიურად არ გაგვაჩნია და თქვენ აიხლა თავად პირდაპირ ეთერში ხედავთ ამ ასოგერების გაფორმების დონეს და მნიშვნელობას. სამეფო სააზიო საზოგადოებაში დაესწრო ამ ღონისძიებას თავად საზოგადოების ხელმძღვანელი, საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ბრიტანეთში, ქალბატონი თამარ ბერუჩაშვილი, და ამ ღონისძიების ინიციატორი და ამ წიგნის გამოცემის მხარდამჭერი ქალბატონი ცირა კემულარია. ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა ღონისძიებაზე. სამწუხაროდ თავად პრეზენტაციას ვერ დაესწრო წიგნის ავტორი ალექსანდრე მიქაბერიძე, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატებიდან პირდაპირ ჩაერთო ღონისძიებას, და ჩვენ შეგვიძლია ახლა ალექსანდრე მიქაბერიძის ინტერვიუ მოვისმინოთ შეერთებული შტატებიდან. მეტად მოხარული ვარ იმ ფაქტით, რომ დღეს ლონდონში ჩატარდა ჩემი წიგნის ცოცხალი ანბანის პრეზენტაცია. ეს პრეზენტაცია სწორედ სულხან საბა ორბელიანის ცნობილი იგავის ძალაერთობაში ეს კარგი მაგალითია, ვინაიდან მისი მოწყობა ამ წიგნის გამოცემა და მისი პრეზენტაცია სწორედ ერთობლივი ძალებით მოხდა სხვადასხვა ქვეყნებში მოღვაწე ქართველების მიერ. ამ მხრივ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ ცირა კემულარიას, გიორგი კალანდიას და ყველას, ვინც კი მონაწილეობა მიიღო ამ წიგნის გამოცემაში და მის წარდგენაში. გიორგი, კიდევ ერთი შეკითხვა გვაქვს შენთან. როგორც ვიცი, ეს ხელნაწერი შეისწავლა ექვთიმე თაყაიშვილმა და მისივე წყალობით ცნობილია ამ უნიკალური ხელნაწერის ევროპული ისტორია. ამის შესახებაც გითხარი. დიახ, მანიკა, აბსოლუტურად მართალი ხარ. ექვთიმე თაყაიშვილი გახლდათ ის პირველი ქართველი მეცნიერი, ვინც ეს წიგნი შეისწავლა. მან ეს უნიკალური ხელნაწერი თავად ნახა. ხელნაწერი ეკუთვნოდა გიორგი ნიკოლოზისძე მუხრან ბატონს და ინახებოდა მუხრან ბატონების სასახლეში. ექვთიმე თაყაიშვილს ეს წიგნი დაუთვალიერებია და მოხიბლული იყო მისი მნიშვნელობით, მისი შესრულების დონით, კალიგრაფიული ხელოვნებით, და მუხრან ბატონებისათვის უთხოვია, რომ ეს წიგნი
საჩუქრად გადაეცათ ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოებისათვის. Თუმცა მუხრან ბატონებმა ან ვერ შეასრულეს ეს თხოვნა და მოგვიანებით მე-20 საუკუნის დასაწყისში ეს უნიკალური ხელნაწერი მუხრან ბატონების ერთ-ერთმა ასულმა პარიზში წაიღო. აი პარიზში შეიძინა ერთ-ერთმა ინგლისელმა ანტიკვარმა ეს უნიკალური ხელნაწერი და იგი მოკლედ ევროპაში აღმოჩნდა. ეფთიმეს ძალიან დიდი სურვილი იყო, რომ ეს ხელნაწერი გამოცემულიყო და განსაკუთრებით ხას უსვამდა იმ გარემოებას, რომ ხელნაწერის ეს ძვირფასი ასო-ნიშნები ქართული სამეცნიერო საზოგადოებისათვის ცნობილი უნდა ყოფილიყო, თუმცა სამწუხაროდ ეფთიმეს ეს ოცნება აუსრულებელი დარჩა და სხვათა შორის ინგლისში მცხოვრები ქართველებისათვის და ცირაკემულარიასათვის ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მოტივაცია იმისა, რომ ხელნაწერი გამოცემულიყო ფაქსიმილური სახით და საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო. მოდით ამასთან დაკავშირებით მოусმინოთ ამ გამოცემის ერთ-ერთ მთავარ მხარდამჭერ ქალბატონ ცირაკემულარიას. უპირველეს ყოვლისა გამოცემის სურვილი იყო, რომ ქართული კულტურა და მემკვიდრეობა შეგვენარჩუნებინა და არამხოლოდ შეგვენარჩუნებინა, არამედ ასევე გაგვეცნო, როგორც დიდი ბრიტანეთისთვის, ასევე ბრიტანეთის საზღვრებს გარეთ. და სწორედ ეს იყო მთავარი მოტივაცია ამ წიგნის პროექტში ჩაბმისა და შექმნის. ამდენად სიმბოლურია, რომ ეს წიგნი ინგლისის ქართველობის მიერ გამოიცა, რადგან თავიდან ეს ხელნაწერი სწორედ ინგლისელმა ანტიკვარმა შეიძინა და აქედან გამომდინარე მისი ევროპული ისტორია ხიბლს ძენს კიდევაც ამ ხელნაწერს. ხო და ვერ გავიგე. თუმცა გიორგი, ეხლა მე და სალომე ვსაუბრობდით, მაინც გაურგება ირჩება ის გარემოება, თუ როგორ მოხდა ეს ძვირფასი ხელნაწერი ამერიკის შეერთებულ შტატებში. აბსოლუტურად მართალი ხარ ბახვა, ამ წიგს და ამ ხელნაწერს გარდა ევროპული ისტორიისა აქვს ოკეანეს მიღმა თავისი ისტორია. როგორც ჩანაწერებიდან და საარქივო დოკუმენტებიდან ირკვევა, ეს ხელნაწერი ინგლისში შეუძენია ძალიან ცნობილ ქართველოლოგს უილიამ ალენს. ეს კაცი იყო ჟურნალისტი, ასევე დაინტერესებული აზიისა და საქართველოს ისტორიით და ჰქონდა უნიკალური კოლექცია, მათ შორის ქართული ძალიან ძვირფასი ნივთებისა. და ეს ძვირფასი ხელნაწერი გახდა მის კოლექციაში. მას სხვათა შორის აქედან რამდენიმე ასო ნიშანი თავის ერთ-ერთ წიგში გამოაქვეყნა, თუმცა არ მიუთითა, რომ ის მის კოლექციაში იყო შენახული და აქედან გამომდინარე მეცნიერები სწორედ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ამიტომ ვერ პოულობდნენ ამ ხელნაწერის ადგილ სამყოფელს. თავად ალენი ცნობილია თავისი ძალიან მნიშვნელოვანი წიგნით, რომელიც მან 1922 წელს გამოსცა და მას ქართველი ხალხის ისტორია ჰქვია. 1942 წელს ალენმა ეს ხელნაწერი გაიტანა აუქციონზე, სოტბის აუქციონზე და იქ სწორედ იყიდა ლილის ბიბლიოთეკამ. სხვათა შორის ჩანაწერებიდან ცნობილია, რომ ლილის ბიბლიოთეკამ ამ ხელნაწერში 450 ფუნტი სტერლინგი გადაიხადა, რაც დღეს 12000 ფუნტი სტერლინგის ტოლფასია. თუმცა ამ წიგნის და ამ ხელნაწერის მნიშვნელობა ამ ფასზე გაცილებით მეტია და ამის შესახებ სამეფო სააზიო საზოგადოებაში ხაზგასმით საუბრობდა ყველა მეცნიერი, მათ შორის ამ საზოგადოების ხელმძღვანელი და საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი. მოდით ამის შესახებ მათი ინტერვიუებიც მოისმინოთ. საქართველოს საელჩო დღიდან ამ წიგნის იდეის ჩამოყალიბებისა ძალიან აქტიურად იყო ჩართული და დღეს მე მოხარული ვარ, რომ აზიის სამეფო საზოგადოებამ უმასპინძლა აბსოლუტურად უნიკალურ ღონისძიებას. უპირველეს ყოვლისა ეს იყო ქართული კულტურის, ისტორიის და ხელოვნების ზეიმი. მეორე ეს იყო ძალიან კარგი ღონისძიება, რომელმაც გაიხსენა ის ძალიან მნიშვნელოვანი ფესვები, რაც აქვს ქართულ ბრიტანულ ურთიერთობას ვორდრობისა და ალენის კოლექციის გათვალისწინებით. და მესამე ამ ღონისძიებამ ნამდვილად აჩვენა, რომ ძალა ერთობაშია და ერთობლივი ძალის ხმევით ეს საოცარი წიგნი, რომელიც
ისეთ არაჩვეულებრივ შთაბეჭდილებას ტოვებს როგორც ქართველებზე, ასევე ჩვენ უცხოურ პარტნიორებზე და რომელიც ესეთი განსაკუთრებული კუთხით ძალიან ღირებული არტიფაქტებით აჩვენებს ქართულ ისტორიას. ყველაფერი გასაგებია და ძალიან კარგია. ხო, მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს გიორგი, მეც ვინ შექმნა ეს უნიკალური ხელნაწერი, გადამწერი ვინ არის და რაც მთავარია ამ საოცარი ასონიშნების მხატვარი ვინ არის, ესეც მაინტერესებს. სალომე, აბსოლუტურად სამართლიანი კითხვაა და მე მგონი ჩართვა ამითი უნდა დამეწყო. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია ის ადამიანი, ვინც ეს ხელნაწერი შექმნა და საბედნიეროდ ცნობილია მისი ვინაობა, ეს გახლავთ დიდი ქართველი კალიგრაფი პეტრე ლარაძე. პეტრე ლარაძე გახდა საქართველოს მეფის, ქართლ-კახეთის მეფის ერეკლე მეორის მდივანბეგი, ქართველი ბატონიშვილის თეიმურაზის აღმზრდელი და სამეფო წიგცაცავის, ქართული სამეფო წიგცაცავის ხელმძღვანელი. აქედან გამომდინარე, თავად ხვდებით პეტრე ლარაძე რამდენად მნიშვნელოვანი ადამიანი იყო, თუმცა ის ამ ღირსებებთან ერთად იყო შესანიშნავი კალიგრაფი. სწორედ მისი გადაწერილია ეს ხელნაწერი და აქედან გამომდინარე თავად ეს უნიკალური რარიტეტი ორმაგ მნიშვნელობას იძენს, რადგან იშვიათია, როდესაც ჩვენ კალიგრაფის ბიოგრაფია ასე დაწვრილებით ვიცით. ლარაძეები სხვათაშორის წარმოშობით სამეგრელო დაყოფილან და შემდეგ ისინი აღმოსავლეთ საქართველოში გადმოსახლებულან. ხელნაწერი მზეჭაბუკ ორბელიანის დაკვეთით არის გადაწერილი და ეს ერთ-ერთ მინაწერშია ცნობილი. სხვათაშორის ძალიან სიმბოლურია, რომ ინგლისის ქართველობის, ბრიტანეთის ქართველობის და ქართული ემიგრაციის თაოსნობით გამოიცა ეს წიგნი, რადგან თავად პეტრე ლარაძე გახდათ ემიგრანტი, მან თავისი ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი ემიგრაციაში გაატარა და რაღაცნაირად ალბათ სიმბოლურია, რომ ეს წიგნი გამოიცა სწორედ პეტრე ლარაძის ხსოვნის უკდავყოფისთვისაც. მე გითხარით, რომ ხელნაწერი არის მართლაც გამორჩეული და უნიკალური, ის არის საკმაოდ დიდი ზომის, მასში სულ 326 ფურცელია, აქედან 33 სანტიმეტრია გვერდების ზომები და შიგნით 37 ასო-ნიშანია შემორჩენილი და გაფორმებული, უმეტესობა დასრულებულია, ხოლო ნაწილი დაუსრულებელი, თუმცა ეს მათ მხატვრულ ღირებულებას, მნიშვნელობას ნამდვილად არ უკარგავს. როგორც გითხარით, ხელნაწერი მე-18 საუკუნის დასასრულს არის შესრულებული და ბრიტანეთში სამეფო სააზიო საზოგადოებაში ამ წიგნის პრეზენტაციამ მისი მნიშვნელობა არამარტო ქართული, არამედ სოფლიო მეცნიერებისათვის კიდევ უფრო საყურადღებო გახადა. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ასეთი